საყურადღებო მიმართულებაა უმუშევრობის შემთხვევაში, სამუშაოს დაკარგვის შემთხვევაში ადამიანის სოციალური უზრუნველყოფა და ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი შესაძლებლობაა საერთაშორისო პრაქტიკაში კარგად აპრობირებული ისეთი ინსტრუმენტი, როგორიც არის უმუშევრობის დაზღვევა. ვფიქრობთ, რომ განსაკუთრებულად საინტერესო იქნება მუშაობის პროცესი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, როგორიც არის ექსპერტიზ ფრანსი და შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია და ვფიქრობთ, რომ ეს თანამშრომლობა საშუალებას მოგვცემს, რომ ახლო მომავალში რეალურად კონკრეტული აი ამ ინსტიტუციის ინტეგრირება მოვახდინოთ ჩვენს კანონმდებლობაში და შემდგომ ის ვაქციოთ ყოველდღიურ პრაქტიკად. ჩვენ კი გვაქვს სოციალური გარანტიები ერთის მხრივ, სადაც ყველა ადამიანი იღებს იმ საჭიროებების მიხედვით, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა იყოს რაღაც გარკვეული გარანტიები მიბმული იმ პოლიტიკასთან, რასაც ქვია შრომის ბაზარი, რასაც ქვია შრომითი ურთიერთობები ზოგადად და ის შრომის კანონმდებლობა, რასაც დღეს ქვეყანა ნამდვილად ანვითარებს და ამ განვითარების პროცესში სრულფასოვნად არიან ჩართულები სოციალური პარტნიორები, როგორც დამსაქმებელი, ასევე დასაქმებულთა წარმოადგენელი პროფესიული კავშირები.